იდეა ეს ასე ვთქვათ, ჩვენი დაბადებული არ არის, ეს ძალიან კაი ტრადიცია, ამერიკიდან 2000-იანი წლებიდან ამერიკაში იღებს ტრადიციას, ეს არის ბათლბოტების შეჯიბრი, სადაც ინჟინერი, ტექნოლოგი, თობისტები, რომლებიც ამ მიმართულებით არიან დაინტერესებული, რაღაცნაირად თავითი ხელნაკეთი რობოტებით ერთმანეთს უპირისპირდებოდნენ ხოლმე. ნუ ბევრი სამეცნიერო ფილმიც და არა მხოლოდ ფილმიც გვინახავს, ხო, ეს ყველა ბავშვის ოცნებაა რაღაც რობოტების შებრძოლება, ხო, რაღაცა. ჩვენიც ამ შემთხვევაში ჩემიც პირადად 2014-15 წლებში საქართველოში ერთხელ გაკეთდა და მაგის გამო გადავწყვიტე საერთოდ ინჟინერია და ტექნოლოგიებისკენ მიმეძვლა ჩემი მერე მომავალი და სულ მქონდა სურვილი, რომ რაღაცა იქნებ, რაღაცა როცა მზად ვიქნებით ამისთვის, უფრო დიდ მასშტაბებზე გავკეთებინა და აი რა 10 წლის შემდეგ უკვე ჩაუყარეთ საფუძველი, რამდენიმე წლის წინ გავაკეთეთ ჩვენ ასოციაცია, რომელიც მთავარი მიზანიც ის არის, რომ საქართველოში სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულებაში, სკოლებში, უნივერსიტეტებში თუ კოლეჯებში გაგვეძლიერებინა ეს მიმართულება და მერე უკვე როცა უკვე მზად იქნებოდნენ თითოეული ორგანიზაცია იმისათვის, რომ რაღაც საერთაშორისო ან უფრო მასშტაბური გავკეთებინა, მაშინ უკვე ჩვენც აი ესე უპასუხებდით აი ამ ღონისძიებით და აგერ წელს პირველად მოკლედ გავაკეთებთ ამ ღონისძიებას და იმედი მაქვს, რომ ჩვენი მოლოდინები გამართლდება და გადავაჭარბებ კიდევაც. ანი, ვის შეუძლია ამ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღება და რა უნდა გააკეთონ დაინტერესებულმა პირებმა იმისთვის, რომ მიიღონ მონაწილეობა? მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. მონაწილეობა შეუძლია 14 წელს ზემოთ დაინტერესებულ ნებისმიერ პირს, იქნება ეს მოსწავლე, სტუდენტი, ენთუზიასტი, სტარტაპერი თუ ჰობისტი, ანუ ღია ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის. პირველ რიგში საჭიროა, რომ სარეგისტრაციო ფორმა შეავსონ. რეგისტრაცია ღია არის 29 მაისის ჩათვლით, ამიტომ ვისაც აქვს ინტერესი, შეუძლია რომ ჩვეულებრივ გაიარონ რეგისტრაცია. მთავარია, რომ გუნდურად დარეგისტრირდნენ და გუნდის წევრების, ესე ვთქვათ, მინიმალური რაოდენობა არის 2, ხოლო მაქსიმალური 5 ადამიანი. შესაბამისად, ვისაც აქვს სურვილი და უნდა რომ გამოსცადოს ეს გამოცდილება, ვიწვევთ მათ. არის თუ არა საჭირო რაღაც საბაზისო, ვთქვათ, საინჟინრო ან ტექნოლოგიური მონაცემები, ცოდნა, უნარები იმისთვის, რომ შეძლო ამ შეჯიბრებაში მონაწილეობის მიღება? დასაწყისში სურვილიც საკმარისია, იმიტომ რომ დღეს ინტერნეტ სივრცეში ძალიან ბევრი ესეთი რესურსი მოიძებნება იმისათვის, რომ დამოუკიდებლად შეიძლება ცოტა დიდი დრო დაჭირდეთ, მაგრამ დამოუკიდებლად ააწყო. სწორედ ამ რესურსებზე ვსაუბრობდით ჩვენ საჭიროებაზე, როცა უკვე მზად ვიქნებოდით. ერი ჩვენ პარალელურად დაახლოებით 5-6 წლის განმავლობაში აქტიურად სკოლებში, სხვადასხვა საგანმანათლებლო სივრცეში ჩვენ ვცდილობდით, რომ ამ მიმართულების ცოდნა გაგვეღრმავებინა, ვატარებდით ტრენინგებს რობოტიკის, ელექტრონიკის, პროგრამირების და სხვადასხვა მიმართულების მიმართულებებით და სწორედ რაღაცა რო უკვე შეიკრა ეს ბაზა იმისათვის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდეს და მიიღოს მონაწილეობა, აგერ უკვე ამას უპასუხეთ. ჩვენ 3 წლის წინ ვცადეთ, ჯერ სხვადასხვა ეტაპებით დავიწყეთ, ეს პირდაპირ ბრძოლით არა. სამ დისციპლინაში გვქონდა საგანმანათლებლო რობოტების შეჯიბრი 3 წლის წინ, სადაც 85 სკოლა იყო ჩართული, 600-ზე მეტი მონაწილე. სპორტის სასახლეში ჩავატარეთ. შემდეგ შარშანაც გავაკეთეთ იგივე, უკვე დავამატეთ სუმო რობოტების დისციპლინა, რომელიც მოიაზრებს, რომ წინასწარ დაპროგრამებული კოდით რობოტებმა უნდა აღმოაჩინონ ერთმანეთი და სუმოს პრინციპით, რომ რინგიდან უნდა გადაიყვანონ მეორე რობოტი. ეს უკვე რაღაცა კონტაქტური სპორტი იყო რობოტებში და ეხლა უკვე გადავედით უფრო რადიკალურ გზაზე, სადაც რობოტები ერთმანეთს ანადგურებენ, ანუ რაღაცა ეტაპებად გავიარეთ ეს ყველაფერი და დღეს უკვე მზად ვართ. მინდა ასევე აღვნიშნო, რომ გარდა ჩვენი აი უკვე წლევანდელი საქართველოს რობოტიკის შეჯიბრისა, გასულ წელს სხვადასხვა უნივერსიტეტი შიდა ჩემპიონატებს აკეთებდა უკვე ამ მიმართულებით და ეს იყო ჩვენთვის სიგნალი, ერთგვარი სიგნალი, რომ რაღაცა მზად ვართ და დროა დავიწყოთ. რეგისტრაცია არის უკვე დაწყებული. აი რამდენ ბევრი არის მსურველი? საერთოდ როგორ ვარაუდობთ, ბევრი იქნება დაინტერესებული, რა რაოდენობას მოიაზრებთ? კი ბატონო, საკმაოდ დიდია დაინტერესება. ამ ეტაპზე უკვე გვყავს 76 გუნდი რეგისტრირებული, სხვადასხვა წონითი კატეგორია გვაქვს, როგორც გითხარით და დაახლოებით, ანუ სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორია არის, ანუ როგორც მოსწავლეები, ისე სტუდენტები და ზრდასრული ადამიანებიც არიან, ამიტომ 14 წლიდან 50 წლამდე ასაკობრივი კატეგორიის მონაწილეები გვყავს, რაც ძალიან სასიხარულოა ჩვენთვის. კვლავ მიმდინარეობს რეგისტრაცია, კიდევ არის ინტერესი და კიდევ რეგისტრირდებიან, ამიტომ საკმაოდ ბევრ მონაწილეს ველით და ასევე ისიც უნდა აღვნიშნო, რომ ღონისძიების დღეს, ესე ვთქვათ, ღია იქნება დასწრება, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია რომ მოვიდეს და უყუროს და დაესწროს, გამოსცადოს, იმიტომ რომ ინტერესი არის ძალიან მაღალი და გამომდინარე იქედან, რომ ცოტა ახალი გამოცდილება აინტერესებთ, უნდა რომ ნახონ და შემდეგ ვარაუდობთ და ვიმედოვნებთ, რომ მომავალ წელს უფრო მეტი მონაწილის სახით გვეყოლება, ესე ვთქვათ, დაინტერესებული პირი, ამიტომ საკმაოდ დიდი მოლოდინები გვაქვს. თვალსაჩინოა, რომ სულ უფრო იზრდება ინჟინერიით და ტექნოლოგიებით დაინტერესებული, განსაკუთრებით ახალგაზრდების რაოდენობა ქვეყანაში. როგორ შეაფასებდით ამ თვალსაზრისით სურათს? აი დაახლოებით მე როცა დავიწყე ამაზე სწავლა პირველ რიგში მე რო მუშაობა ძალიან დაბალი რიცხვები იყო, თუნდაც პროცენტულად არ აბარებდნენ სტუდენტები ინჟინერიის ან ელექტრონიკის მიმართულებით ესე ჭარბად. ეხლა უკვე რაღაცნაირად გაჩნდა საზოგადოებაში იმის აღქმა, რომ ეს ტექნოლოგიური პროფესიები არის უფრო მაღალანაზღაურებადი, მშობლებსაც რაღაცნაირად უკვე ჩაუჯდით, იმიტომ რომ ადრე ხო ძირითადად იყო ხოლმე რომ მშობლების ინიციატივით ან მინიმუმ რჩევით, ხო, ბავშვები აბარებდნენ ხოლმე ან ჰუმანიტარული ესე ბრჭყალებში, ან რაღაც მედიცინა, ან იურისტი, ცოტა შედარებით ესეთი უსაფრთხო მიმართულება და გარანტირებული ქონდათ სამსახური და ეხლა უკვე მიხვდნენ, რომ საკმაოდ მაღალანაზღაურებადია ტექნოლოგიური სფეროები, თვითკმარიც და კიდევ უფრო მეტად საქართველოში შეიძლება ასე ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადი, იმიტომ რომ შეიძლება რომ ერთ პროგრამისტს ჰქონდეს ისეთივე ხელფასი, როგორც მაგალითად დიდი კომპანიის დირექტორს პირობითად, ხო? ხო და ამან გამოიწვია ის, რომ ინტერესიც გაიზარდა პროგრამირების და ტექნოლოგიური პროფესიების მიმართ, ქართველები მუშაობენ დიდ კომპანიებში საზღვარგარეთ, ძალიან დიდი სახელებში და სწორედ ეს არის ერთ-ერთი მიზეზიც იმისა, თუ რატო შეიძლება იყოს ეს ღონისძიება ძალიან კარგი ამის, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცნაირად ვიზრდებით ფილმებზე თუნდაც, ხო, აი ტრანსფორმერები, Big Hero 6 და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაღაცნაირად ოცნებები, რაღაცა ისეთი ფილმები, სადაც ყოველთვის რაღაც ნაწილს მაინც უნატრია, რომ რაღაც ჩვენთანაც რო იყოს ესეთი რაღაცა და ჩვენი მიზანიც ეგ არის, რომ უფრო მეტად გავაღრმავოთ, ასევე მივცეთ საშუალება იმ ადამიანებს, თუნდაც მოსწავლე სტუდენტს თუ ნებისმიერ ადამიანს, რომ თვითონ თუ ჰობისტია სახლში აკეთებს ან სწავლობს, თეორიულად იყო შეიძლება ეს იყოს, რაღაცნაირად თავისი ცოდნის გამოცდის საშუალება მიეცეს ამ ღონისძიებაზე და მინიმუმ გაიცნოს საქართველოს მასშტაბით ერთნაირი ინტერესის მქონე ადამიანები, იმიტომ რომ ამ ღონისძიებების ერთ-ერთი მთავარი მიზანიც ასევე დამატებითი არის ეს ნეტვორკინგის და ნაცნობების გაზრდა, კომუნიკაცია, იმიტომ რომ მერე ესეთი ტიპის აქტივობებს ყოველთვის მოყავ ხოლმე რაღაც კარგი გაერთიანებები, სტარტაპების დაფუძნებები და სხვადასხვა მიმართულებით მოკლედ განვითარება. ანი ეს ღონისძიება არის ერთდღიანი, თუმცა აი უშუალოდ რობოტების შეჯიბრის გარდა რამდენადაც ვიცი სხვა აქტივობებსაც მოიცავს. აი როგორი არის ეს ერთი დღე? კი ბატონო, მრავალფეროვანი აქტივობები გვექნება, ანუ არ იქნება მხოლოდ შეჯიბრი, დამთვალიერებელი შეძლებს რომ დაესწროს სხვადასხვა, ანუ ამ შეჯიბრებას, სუმო რობოტების ბრძოლას, ასევე საბრძოლო რობოტების შეჯიბრებას, გვექნება გამოფენები, ესე ვთქვათ, ვორქშოპები, სხვადასხვა საგამოფენო სივრცე, ტექნოლოგიური სტენდები, სადაც დამთვალიერებლები შეძლებენ უფრო მეტი გაიგონ ტექნოლოგიებისა და ინჟინერიის შესახებ და საფუძველია იმისა, რომ მეტი და მეტი ადამიანი დაინტერესდეს ამით, ამიტომ სივრცე იქნება, სადაც ტექნოლოგიებითა და ინოვაციებით დაინტერესებული ადამიანები შეხვდებიან ერთმანეთს და გვინდა რომ ყოველწლიური ხასიათი მივცეთ ამ ღონისძიებას და მოკლედ ხო, ბევრი დიდი იმედები გვაქვს. ათო, თქვენ ბრძანეთ, რომ აი იზრდება ტექნოლოგიებით, ინოვაციებით, საინჟინრო სფეროთი დაინტერესებული ახალგაზრდების რაოდენობა. რამდენად აკმაყოფილებს საქართველოში მიღებული ცოდნის მაჩვენებელი ხარისხი იმ საერთაშორისო სტანდარტს, რომლითაც შემდგომში დაუშვათ იგივე უცხოეთში შეიძლება თუნდაც ონლაინ იმუშაონ ამ ადამიანებმა? როგორც იცით, საგამანათლებლო სივრცე, განსაკუთრებით სახელმწიფო, რთულად, ანუ ტექნოლოგიურ და ზოგადად ცვლილებებს ესე ნელა მიყვება ხოლმე, მაგრამ მაინც მიყვება. ჩვენთან ქვეყანაში ასე თუ ისე მეტნაკლებად სტაბილური სიტუაცია არის, ვითარდება ყველა უნივერსიტეტი ზოგადად ამ მიმართულებით საგანმანათლებლო სივრცეები. უბრალოდ აქ არის ერთი ნიუანსი, რომ ძირითადად ესეთი ადამიანები და დღევანდელ დროში ეს თვითგანვითარების კომპონენტი არის ძალიან მაღალი. ვინც ამ მიმართულებაზე სწავლობს თუნდაც უნივერსიტეტში, აუცილებლად ჭირდება დამატებითი კომპონენტი ეს თვითგანვითარების, იმიტომ რომ როგორც უნივერსიტეტები მაინც მიბმულები არიან მეტწილად სახელმწიფოზე, გადიან აკრედიტაციებს და ხშირ შემთხვევაში რამდენიმე წელში, რამდენიმე წელზე იწელება ხოლმე და როცა წელს გამოდის რაღაც ინოვაცია, ამას შეიძლება 2-3 წელი დაჭირდეს, რომ უნივერსიტეტამდე ან ზოგადად საგანმანათლებლო სივრცემდე მიაღწიოს. შესაბამისად, სწორედ ამიტოა საჭირო, რომ დღევანდელ დროში ალბათ ნებისმიერ პროფესიაში ეს თვითგანვითარების კომპონენტი არის ძალიან მაღალი და შესაბამისად ამ სფეროში დაინტერესებული ადამიანებიც არიან ძირითად შემთხვევებში თვითნასწავლები აი ამ მიმართულებებით. სწორედ ეს არის ამ სიმყარის ნიჭი, ისა მიზეზი უფრო სწორედ და ასევე დავამატებდი ერთ ნაწილს, რომ ოჯახებსაც შეუძლიათ რომ მოვიდნენ ჩვენთან, გვექნება საბავშვო, არა მხოლოდ საბავშვო, მაგრამ ისეთი გასართობი სცენები, მინი სცენები, ძალიან ბევრი ესეთი რობოტების ბრძოლის, სადაც ოჯახებს შეუძლიათ შვილებთან ერთად, დედებს, მამებს, ბავშვებთან ერთად რაღაცა მიიღონ აქტივობებში მონაწილეობა და ყველაზე მთავარი რაც არის ჩვენთვის, ვცდილობთ, რომ ეს როგორც სპორტის სახეობა ასე დავამკვიდროთ, იმიტომ რომ ეყოლება წამყვანი, ეყოლება მსაჯები, იქნებიან პირობითად წამყვანები და ასევე გამხმოვანებლები და აბსოლუტურად ყველა იმ ინდიკატორის გათვალისწინებით, როგორც სტანდარტულ სპორტში ხდება ხოლმე და ეს არის ძალიან მთავარი, რომ ჩვენ რაღაცნაირად გავიაზროთ, რომ ინტელექტუალური სპორტისთვის ერთ-ერთი მიმართულება შეიძლება გახდეს ჩვენი რობოტების ბრძოლა. ანი, საქართველოს რობოტიკის ასოციაციაზე და მის საქმიანობაზე მინდა ცოტა მეტი გკითხოთ, როგორ გაჩნდა იდეა ზოგადად, დაახლოებით რამდენ წევრს აერთიანებს და რა არის ის ძირითადი მიმართულები და რა პროფესიის ადამიანებს აერთიანებს ეს? კი ბატონო, მოკლედ ჩვენი ასოციაცია აერთიანებს ტექნოლოგიური და ინოვაციური მიმართულებით მოღვაწე, ესე ვთქვათ, ენთუზიასტებს და პროფესიონალებს. დაახლოებით 10 წევრი ვართ ამ ეტაპზე, თუმცა რომელიც მუშაობს სხვადასხვა მიმართულებით, ვართ ინჟინრები, სხვადასხვა პროგრამისტები და ასე შემდეგ, ვისაც ყოველთვის გვაინტერესებდა ეს სფერო და როგორც ავთომ აღნიშნა, საკმაოდ დიდი ხანია გვაინტერესებს და ამ მიმართულებით ვართ დაინტერესებული, ვატარებთ ტრენინგებს, ვახორციელებთ პროექტებს, ბანაკებს, სხვადასხვა ჰაკათონებს. შესაბამისად გაჩნდა იდეა, რომ რაღაც ერთ სივრცეში მოგვექცია და ასოციაციის სახით ჩამოგვეყალიბებინა 2 წლის წინ ოფიციალურად. თუმცა მანამდე უფრო ადრე დავიწყეთ საქმიანობა, როგორც გითხარით. და ხო, ვიმედოვნებ, რომ გაიზრდება კიდევ ჩვენი, ესე ვთქვათ, ჯგუფი, იმიტომ რომ სხვა წევრების მიღებაც, ესე ვთქვათ, შეგვიძლია, ვართ ძალიან ღია, ვისაც აქვს ხოლმე სურვილი, შეუძლია რომ მოვიდეს და ჩვენი ჯგუფის წევრი გახდეს, ესე ვთქვათ. დავამატოთ ის, რომ აქტიურად ვაფორმებთ მემორანდუმებს სხვადასხვა საგანმანათლებლო სივრცესთან. ბოლო კვირაში დაახლოებით 15 სხვადასხვა საგანმანათლებლო სივრცესთან გავაფორმეთ ეს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი. შესაბამისად, ვინც არის დაინტერესებული, სკოლები, უნივერსიტეტები, კოლეჯები თუ ასე შემდეგ, სიამოვნებით შეგიძლიათ შემოგვეხმიანოთ და აუცილებლად გაგაწევრიანებთ ჩვენს ჯგუფში.